Dediğim adlı bak. Kobzane bir satış. Şey gaço pese kadar abi. Ağu çile bulat adamı fasıs. Beni ერთი წყალი თუ წამოვიდა კარიაულებში რო გააკეთეს ახლა. არ ისე ჩამოვა. კარიაულები თვითონ აკეთებენ. სუაკ ჩამოვა აი. ერთი წვიმის დროს. არ იმის შემდეგ არ გაოცმები. სუაკ ჩამოვა. როგორ ჩამოვა? ნიაღვარი წამოვა? ნიაღვარი რო წამოვა, არაფერი სანიაღვარი არ გაკეთებულა. აბსოლუტურად. დაყარეს მიწა ჯერ, მიწა არის, ნახევარი მიწა ის ისეთ ხრეში არ არის, რაც უნდა დააგო იმისთვის. და ეხლა ის გაზი არ იყო, გაზის ისეთი ტრუბა რაღაცა და ისიც ათხარეს ისე. სუ განდანგრეულია ჩვენთან გული. არაფერს არ იყო. სამსახური ნორმალური ხელფასი ჩვენ არავის მათხოვარი არ ვარ და არავის არაფერი არ გჭირდება. ჩვენი ხელფასი ჩვენ შევძლო ჩვენი ოჯახის უზრუნველყოფა. აქ ზოგიერთები საუბრობენ ახ არ მინდა გადავიდეს ხელზე რომ ესა დიდარ სავართო ღარიბს მიცემო და იმ დღეს გავიარე იქით ვიყავ და საფრი დავინახე რაღაც საფრი დავინახე მე მეგონა რომ არაგვის ერისთავების საფრი იყო თუ რაღაც თურმე ლიდრების ვის ართმევენ და ვის აძლევენ არ ვიცი მე დიდარ რატო უნდა წავარდო რატო უნდა წავარდო რაც უფრო მეტი დიდარი გვეყოლება არავის ართმეული არ მინდა ჩვენ კანონიერები ცხოვრობით ვიც ავისი შრომით შეძენილი არავის არ უნდა წავარდო მოვიდა რომელი იყო ქვეყანა გვეცლება ხელიდან მარტო აი რომ მოვდიოდი ამაზე ვფიქრობდი ადამიანმა მარტო ბოდიში ყუჭზე კი არ უნდა იფიქრო და არიქა кайგზა მქონდეს აგერ ქვეყანა ხელიდან გვეცლება ჩვენი ბატონო იმედი უნდა გქონდეს აი გაჭირვებულები აი რაღაცა ყურადღებას მიაგდეთ და ცოტა აი ფეხზე წამოაყენებო ის ერთი შეძლოს იმას რომ იარსებოს ეთრუპო რასაც იძახის ივანიშვილი ყველა ღარი ბოჭა დაგიდგება გვერდით ქვითონ აგიჩევთ ხალხი აი თქვენ რო კეთეს საქმეს გააკეთებთ და ხალხი დაუზგებით გვერდში ძალიან გვატყუებენ აი მე მომიმისეს რომ თვითონ მანქანა ნივა მყავს და ორი წელია სოციალური დახმარება მომიწევს ხო და ეხლა ეს არის. ეხლა ეს პოლუსებით რო გვატყუებენ. იქაც რო შეხვალ 20-25% უნდა გადავიდეს. თვეში 15 ლარიც პენსიიდან უნდა დამიკავონ. ეს სოფლიოში არ არის პენსია მინიმუმ დაგიკავონ. სად არის? ო, მაგრამ ეს საქართველოს კანონი. ბატონო, სახელმწიფოებრივი რამდენ სკოლაში ბავშვები ვერ მიყავს? 10 ლარი ხო საშინელება. 10 ლარი რამდენი წიგნი ჭირდება ბავშვს, ხო? ეხლა მე ხიდე 10-12 წიგნი. ჩასაცმელები ხელა თანხასთან არი დაკავშირებული. კაცმა პოლიტიკაშიც არ იყო მოსული საქართველოს დააპურა ყველა ნაირ სფეროში და სხვა მინა. მაგითანა ბიზნესენი, მაგითანა საქართველოს უმრავლოს დააგროვოს სხვაგან და დაატრიალოს საქართველოს. რუსული ფულია ვატრიალებს. რუსული ფული ახლა რატო ბენდუქვიძე არ არის რუსული ფული? ბიზნესმერი შეგიძლია. უსამართლობას უფებს და მეტი. მე ბიზნესმერი, თუ ვინმე შეგაწუხოთ, ჩვენი ძალა არის აი ტელევიზიები და გაუძახოთ იმას და გავაშუქოთ და თელ ქვეყანას გავაგებინოთ, რას უსამართლობას ჩადიან.